მოგესალმებით ყველას. დარწმუნებული ვარ, ყველას გვსმენია მენდელეევის პერიოდულ სისტემაზე და დღევანდელი საფინალო ნომერიც სწორედ ამაზე გვაქვს მომზადებული. Სულ გვაქვს 88 რუბიკის კუბი. თითოეული რუბიკის კუბი გამოხატავს თითოეულ ელემენტს. ჩვენს მაგიდაზე გვაქვს 60-მდე რუბიკის კუბი მოთავსებული, რომელიც დაიშლება და გადაადგილდება. ამისთვის დაგვჭირდება ჩვენი უმაგრესი ჟიურის დახმარება. გთხოვთ თიკას და სტეფანეს, რომ მობრძანდეთ და მიიღოთ თქვენს მონაწილეობა ნომერში. თქვენ უნდა გადაადგილოთ რუბიკის კუბები ისე, რომ ანამ ვერ დაინახოს. ანა, მოდი შენაკეთ. ანას დავაყენებთ აქეთ. აი, ესე უნდა გადაადგილოთ რუბიკის კუბები, რომ შეიცვალოს ყველა რუბიკის კუბმა ადგილი. აბა, აურია. ტიკა. გადატრიალება შეიძლება? არა, გადატრიალება არ არის. აა, უი, ბოდიში, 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 ბოდიში. დიახ, დიახ, დიახ. აურიეთ, აურიეთ, ძალიან მაგრად აურიეთ. აი, მე ხوار გადამატი, აი. მე მგონი საკმარისია. კი. კი ბატონო. დაბრუნდეთ? დიახ. არა, არა, აქ იყავით ჩვენთან ერთად. ანას მიზანი არის, რომ მართლა? ანას მიზანი არის, რომ დაშლილი რუბიკის კუბებისგან ააწყოს ელემენტები, რომელიც ჯერ არაფერია გამოსახული, ჯერ უნდა ააწყოს ელემენტები, ხოლო შემდეგ აწყობილი ელემენტები უნდა შეალაგოს ისე, როგორც მენდელევის პერიოდულობის სისტემაშია და არც ერთი შეცდომის დაშვების უფლება არ გვაქვს. და თუ ამ ყველაფერს გააკეთებს ანა, ის დაიმსახურებს ვუნდერკინდის სტატუსს და იქნება ყველაზე ჭკვიანი ადამიანი მთელ მსოფლიოში. შე რა მაგარი ანა არის 5 წლის და ეხლა რასაც ნახავთ, საერთოდ მსოფლიოში არასდროს არავის არ გაუკეთებია. ტაში ხალხო, ტაში უსურვოთ ანას. და როგორ შევამოწმოთ, სწორია თუ არა მე რეცხილი? ჩვენ ხომ ვერ მივხვდებით. აი, ჩვენ ვერ მივხვდებით. მოდი აქეთ დავალაგეთ. აი, ეს მენდელევის ცხრილი იყო? მე რო შევამოწმოთ ანა. ისო. მე ვიცი, რომ სწორად აწყობს, არაფრის შემოწმება არ მინდა. ანა, ხო იცი, რომ ძალიან ხარ ანა? თან გახედა, გაი. გაკოც მას გახედა, ხო? ჩვენი ზედაც ვიცით, რომ უნდერკინდია. შეგახსენებთ, რომ სულ არის 88 ელემენტი და ანას ერთი ელემენტის შეცდომის უფლებაც არ აქვს, რომ მან დაიმსახუროს უნდერკინდის სტატუსი. ანუ რეკორდს ჩაილდი არის, რეკორდს მენი ხო არ არის, ჩაილდი არის, რეკორდს ჩაილდი უკვე არის და ხა უნდერკინდ ჩაილდი იქნება. ეხლა ანა შეიძლება რომ შეალაგოს. მიშველეთ, მიშველეთ, ისევ ის ჰეშტეგი მუშაობს. მიშველეთ, ჯერჯერობით ცუდად არ ვარ, რომ დაამთავრებს ალბათ. სტეფანე, რა ნიშანი ყავდა ქიმიაში? ძალიან ცუდი. მეცითი არ ჩე, ვითი არ ჩე. იმ მომენტში სწავლობდი, ვაბარებდი, მაგრამ ეხლა თქვენ თუ გნებავთ კიდევ აურიეთ. ვითი არჩევს, ვაკო, მითხარ, როგორ არჩევს, რა უნდა დადეს? ასოები იცის, ანა მიცის ინგლისურის ყველა ასო. აჰა. თავკეთ არჩევს. ის ასაკში თავისი წერით. თავისი წერით. ბოლოს ეს ბავში გადაგვარჩენს ყველას, მე მგონია. აუცილებლად. სწორად ვიდივართ. ჩემთვის ჩინურია ეს. აბსოლუტურად ვიტყვით. ჩვენ შეამოწმეთ. აი, ირაკლის ეთყობა, რომ მე მგონი ხდება. ჩვენ გვაქვს აქვს ცხრილი და მე ირაკლის ვენდობი, ირაკლი ამოწმებს. ბავშვობაში შმარგალკა რომ ქონდა, არ გამომყვებოდა საშე. ირაკლი ჩვენ შენი მეძებაა. მაგრამ დღეს ამ შემთხვევაში მე იცი რისი იმედი მაქვს. ჩემი იღვლიანი ფეხსაცმელი მაცია, მაშინ ოქროს ღილაკზე რო დავაჭირე ხელი და მაგის იმედი მაქვს, რომ დღესაც გამოგვივა. გამომხრევოთ ანა. ბრავო თიკას ფეხსაცმელებს. მართლა ეგ ხო გამომხრევოთ ანა. ფიცის ასაკში ანა და ააწყო 60-ზე მეტი კუბიკის რუბიკის კუბი და მერე იპოვოს მათი ერთადერთი და სწორი ადგილი მენდელეევის ტაბულაში. და ეს ყველაფერი პირდაპირ ეთერში. და საათი რომელია დახედე? საქმიანად რო დადის. და ანა რამდენი წლის არის, რამდენი ხანი უნდა ეცინოს? აა, დღეს საახალწლოა. საახალწლოა. ისე იგი როგორც ანამ თქვა,
რო ამოიყრება ეს ოქროსფერი ფურცლები, ეგ არის რეკორდი. აჰა. აჰა. მოყვა. ეგ რო ვიცოდეთ, მაინც. აჰა. ნახევარზე მეტი უკვე აწყო. აა, აწყობს ეგ რა არის ნეტა. კი. ნახევარზე მეტი აწყო უკვე. კი. ბაკო, შეიძლება რომ მოხვიდე და გითხრა სწორად მივდივართ თუ არა, იმიტომ რომ შე სწორად მივდივართ. ჩემთვის იგივეა რაც ჩინურის კი, ჯერჯერობით სწორად მივდივართ და იმედია ყველა ელემენტი სწორად იქნება თავის ადგილას. და მაშინ როცა მე სკოლაში დავდიოდი, გვიმალავდნენ. აა, რაღაცა არ მოეწონა და შეცვალა ნახე. აჰა, ერთი ვარ. აა, ეს აღმოჩნდა. მესამე. ჩვენი ბრილიანტი. შენი ცი. როგორ არის? 2022 წელი შეიძლება შენთვის ძალიან მაგრა დაიწყოს. გასკდა. აი, ძალიან. და თირუბიკის კუბი. არა, შეიძლება არა, დაიწყება, დიკა, პირდაპირ დაიწყება. შენ არ სამოძიო, ხო და თენდობი. ბაკო, იმდენა თენდობა, რომ არ ციყურება. გესმით? მე ვითომ ხო, მავიღებ რა ფურცოს და გადავამო. მოდი. თიკა, ჩემი ირაკლი გყავს მაგისთვის. არა, ახლოდან. არა, მე ირაკლის მენდობი. მე ირაკლის იმედზე ვარ. იმიტომ რომ მე აქედანაც კი გამიჭირდება. დიფუზია მე მარტო. მესწავლა რა ეს ქიმია დავის თავს. ხო მე მუდარებოდა მასწავლებელი. აი თუ არ გამომადგენდა. როგორი კონცენტრირებული საერთოდ არ რეაგირებს. დარჩა 3. 3 დარჩა? კი, ბოლო 3 ელემენტი გვაქვს ჩასასმელი. აი, რომელი, აქ რომელი უნდა ჩავსვათ, ანა? ხო არ გახსოვს. თიკა ხავს უშლება მგონი, ფიქრო. მე არ მეშინია საერთოდ. აი, აი, რა, რომელი უნდა ჩაესვა? მორჩა! კი.